De oligarhizăție, canon proiectan, dacă avșire buli poziție, sinam duleși, sau că are buli erti poziția, ara, risrasat cartul i-o țineba, da sau leti sinașe icen. Sigive mohta rusul, canon tan mi martebit, igive mohta ruset tan pirda piri prene bisag drenișem tkoveși, da bolos gatsta tormet punct, euroca și risc candidati cu agni status, da, gada izarda, aram holot strategii uli partniorebis, da, hardam cerebis, aram et pirda pir strategii u sapinanso institut aptan, da piri spirebeși. Საერთაშორისო სავალუტო ფონდი გაოგნებულია პარლამენტის განცხადებით, რომ ის აპირებს დაზლიოს პრეზიდენტის ვეტო და დაამტკიცოს ის სულებები, რაც ცსპ-ს მოსაზრებით დააზიანებს საქართველოს ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობას და სანდოობას. Ჩვენ ვერ ვხედავთ ასეთი ქმედების ვერანაირ გამართლებას და ვშიშობთ, რომ ეს შეარყევს იმ პროგრესს, რომელსაც საქართველომ ფონდის მიერ მხარდაჭერილი პროგრამის ფარგლებში მიაღწია და ქვეყანაში კიდევ უფრო მეტად გაზრდის ეკონომიკურ გაურკვევლობას. Საქართველოს ეროვნული ბანკი ჩვენი შეფასებით დღემდე ეფექტიანად მუშაობს პრეზიდენტის მოვალეობის მოქმედი შემსრულებლის ხელმძღვანელობით. Შესაბამისად, იმ ცვლილებების მიღებამ, რომელზეც დღეს ვეტოს ძალავს სელდება, შესაძლოა არა გააძლიეროს არამედ პირიქით, შეამციროს საქართველოს ეროვნული ბანკის როგორც სტაბილურობის ღუზის როლი. ეკონომიკური პოლიტიკის კუთხით ცები საქართველოსი საკვანძო ინსტიტუტია. Ჩვენ მტკიცედ მოუწოდებთ ხელისუფლებას გადაიფიქროს პრეზიდენტის ვეტოს დაძლევა და არ დაამტკიცოს ცების კანონში ცვლილებები, რათა მათ შორის ხელი შეუწყოს საქართველოს საერთაშორისო სავალუტო ფონდთან განგრძობად პოზიტიურ და ძლიერ თანამშრომლობას მიმდინარე პროგრამაში. Mis parglepsi. Ramizani aks kartul otsnebas da ras ver amchnebs is sastoris meore mkhares ra sheidzleba idos sastoris meore pinoze didi suratis analiz shevetsdebit chems shemajamebel stumartan ertat pata shurgaia miertdeba studiashi mogesalmebit batno pata didi madloba tkveni droistvis ai batno pata realurat bolo periodshi eso vtkvat momravda kho es mshelobebi 12 punktan dakavshirebit rusetze sakartvelos damokidebulebis ზრდასთან დაკავშირებით, აი ამ გეოპოლიტიკურ ფონზე, რომელშიც ვართ, იქ პირდაპირი ფრენების აღდგენა იყო, რუსული კანონი იყო, რთული ფაზლი და რატომღაც აი ამ დიდ სურათში არსად არ ჩანს საინვესტიციო კლიმატი, არსად არ ჩანან ინვესტორები, რეალური ინვესტორები, არა ვთქვათ მოკლევადიანი ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, რომელზეც მოკლევადაში შესაძლოა ლაპსონი დავდეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ვერ იქნება რაღაც მდგრადი და გრძელვადიანი და ამას ჩვენ უკვე ნელ-ნელა ვხედავთ და ვგრძნობთ, ხო? აი რა არის დიდი სურათი, რა ირყევა აი მთელი აი ამ ესე ვთქვათ ფაზლით. Მადლობა დიდი მოწვევისთვის და ეს როჩ გადაცემის ბოლო ნაწილში რომ შევაჯამოთ. Ჩემი აზრით, ასე ვთქვათ, დიდი ხანი ვფიქრობდი იმაზე, რომ ვთქვათ, ბევრი თემა დაგროვდა ეს ნეგატიური თემები, რა უნდა ყოფილიყო პათოსი, ანუ რა უნდა მეთქვა. გამომდინარე იქიდან, რომ ბევრი სხვა გამოსვლები ხო, რომელთა აზრს ვიზიარებ, რა თქმა უნდა, ვითვალისწინებ. სიტუაცია არის ძალიან რთული და ძალიან ცუდი. Ანუ იმ გაგებით, რომ, ანუ რა თქმა უნდა, ქართველი ხალხის და ზოგადად საქართველოს პრობლემა არის ის, თუ რა მდგომარეობაში ვართ. Გამომდინარე იქიდან, რომ საერთოდ არ გვაქვს საგნობი მსჯელობა, თქვენ სწორად ახსენეთ, რომ იმდენად ეს ნეგატიური ფაზლები აიწყო, რომ ჩვენ არ ვრჩელობთ ისეთ თემებზე, როგორიც არის საინვესტიციო კლიმატი, როგორიც არის ყველა ადამიანის შეძლოების გაზრდა და როგორ იყოს ასე ვთქვათ საქართველოს კეთილდღეობა უფრო მეტად გაზრდილი. Არა და იმდენი თემა არის გასაკეთებელი და საქმე არის იმდენად გასაკეთებელი, რომ არ ვიცი ახლა რო ჩამოთვალო ალბათ აი მაგიდას და გავავსებთ იმდე რაღაცას გავაკეთებდი მე პირად. აქედან გამომდინარე პრობლემა გვაქვს. Махсус აი თუნდაც ინვესტორებს რო გადავხედე, არაერთხელ ვისაუბრია ჩვენ აი ეს IT-ის მიმართულებით, ეხ კომპანიებს არ ჩამოთვლი, რომელიც იყო ძალიან კარგი და ეს იყო 20-20 წელს იმის იქით თვითონ კონკრეტულ მიმართულებას სექტორული მიმართულების კუთხით, არანაირი დიდი ინვესტორი საქართველოში არ ჩამოთვლის თუ არ ჩამოთვლის კონკრეტულ ტრანზაქციებს, ანუ რომელიც შეიძლება იყოს რაღაც ანუ კორპორატიული გარიგება, ანუ გაიყიდა რაღაც კომპანია და დიდი ინვესტიცია ჩაიდო. ანუ განგრძობით მდგრადი ზრდა სამწუხაროდ საქართველოში არ გვაქვს და მიჭის. მაგალითად, იგივე, როდესაც თქვენთან გადაზებს ვემზადებოდი, შედარება გავაკეთეთ, რა მდგომარეობა იყო ჩვენთან გასულ წელს მიმდინარე წელთან შედარებით. ანუ ავიღე პირველი 6 თვე მაგალითად შევადარე. მოგესალმებათ, რომ ჩვენ ასე ვთქვათ საკონსტრუქციო კომპანია ვართ და შესაბამისად ინვესტორი როდესაც შემოდის, პირობითად due diligence აკეთებს, ანუ იკვლევს ბაზარს და რა თქმა უნდა კითხვები მოდის ჩვენთან და იგივე მოდის ჩვენს კოლეგებთან, ხო მსგავს შეკითხვა. არც ერთი ახალი ინვესტორი ბოლო 6 თვის მანძილზე ჩვენთან არ მოსულა.
როდესაც გვაქვს შეხვედრები, ხეთ ეს მომდივარ ამ ჩამიდან, ამერიკის საუჭმოდ შეხვედრიდან, რომ გაუზიარე კოლეგებს, ყველგან არის მსგავსი სიტუაცია. ანუ ახალი მოთამაშეები საქართველოში არ შემოდიან. Და შესაბამისად გვაქვს იმის გმობა, რაც გვაქვს. რა თქმა უნდა, თქვენ ახსენეთ, რომ ის ეკონომიკური ზრდა, რომელიც დაფიქსდეთ წინა წელს 10%-ზე მეტი, და ეს განგზობითად რო ქონდეს შემდეგი 5 წელი ძალიან მაგარი არის, ძალიან კარგი არის, მაგრამ აქ თემა არის, როდესაც ეკონომისტებს უყვართ რაღაცის სანაცვლოდ მიღებული. ანუ ამისთვის ჩვენ დასვაკეთებთ. კარგი არის, რომ ვიღაცამ პეტრიმ გააქირავა ბინა და დასვენებისგან იღებს 2 მაგ და 3 მაგ განაზღაურებას ამ იჯარიდან, თუმცა ამით ის აკეთებს რაღაცა ტიპის ოპერაციას, ხო? ანუ ესე იგი სეივინგს აკეთებს იმისათვის, რომ ხვალ რაღაცა ინვესტიცია განახორციელოს. ჩვენ თუ აღვადგინეთ ფრენები, მე მივესალმები, თუ მაქვს რაღაცა სამოქმედო გეგმა, მაგალითად ის 200 მილიონი თუ 300 მილიონი, რაც დასახელდა, რომ შეიძლება 900 მილიონი იყოს, რაში გამოვიყენებ ჩვენ? Tu imaši gama uvijenu, tu hvaldaze, kroz desas pena šeckdeba, ta esmt gradoba smo hmarde, banu čujem Eurokav šeptan urtev, to bez kutkin gavadzilerebt servisevs, an gadavam zadebt hals, an uprodzilerebi gavadzilerebt, anu amit, čujem leba čujem... Magra, kroz desas tava dam preniz agdgina sakus pasi. Ход айс пассив უნდა იყოს ისეთი მასი მეტი. ეს არის საერთაშორისო სანქციების ნაწილი, მაგალითად, ხომ აქაც გაურკვევლობა გვაქვს, ხო, ერთი საფინანსო სექტორია, სადაც ზუსტად ვიცით, რომ მიერთებული ვართ და თქვა სრულდება დანარჩენი, სრულდება გვეუბნებიან, თან გვეუბნებიან, მიერთებული არ ვართ. ამას მარტო ჩვენ ხომ არ გვეუბნებიან? აი ეს ხომ ესმით მათ შორის თქვენს ინვესტორებსაც, ხო? სხვა შორის რა არის ხომ ეს ყველაზე ისეთი კითხვა, თქვა უკვე დღეს არსებული ინვესტორებისგან, თქვა აი რას გეკითხებიან? ყველაზე მეტად რა ინტერესებთ დღეს შექმნილ ვითარებაში საქართველოს და მიმართულებით? ჩვენი აღქმა როგორი არის იმ მაკროეკონომიკური გარემო საქართველოში და ხორციელდება. და რა თქმა უნდა აქ არის ის, რომ თავრობოდესაც საუბრობს პირველში მე უნდა დამარწმუნოს, იმიტომ რომ ჩვენ ვაზიარებთ ინფორმაციას. აი წინა კითხვას რო დაუბრუნდი, ამ თემა რა არის, ნახეთ, თქვენ შეიძლება აი სანქციების კუთხით, ეს შეიძლება იყოს სუდი ნაწილი, ანუ რა გვიღირს, რის ფასად გვიღირს, ხო? ყველაფერი სინდიზე და პათეტიკაზე არ გადის, ხო? ანუ რაღაც არის ეკონომიკური ნაწილი. ანუ მე მაგალითად მირჩევნია, რომ ეს სინდისი მიავიღო და ასე ვთქვათ, სუდი რეპუტაცია მქონდეს, თუ დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ჩემი შვილი ბევრად უკეთესად იცხოვრებს. როგორც ჩვენ მდგომარეობაში იყო წინა პროექტთან მიმართებაში. გასული 2 წელი ჩვენ მოწინააღმდეგე დაუშვეს დიდი შეცდომები და დღეს მივიღეთ იმის გამო, რაც გვაქვს. თქვენ არ გინდათ ალბათ ამეთ თანხმობით, თუ თქვენმა შვილმაც იგივე თქვა თქვენთან მიმართებაში, ხო? ანუ თქვენ გინდათ, რომ თქვენ შვილს უნდა და თქვენ უნდა საქართველოს უნდა, რომ ჩვენ მივიღოთ სწორი გადაწყვეტილებები, თუნდაც ეს, რაც შეიძლება გვაქვს რუსეთთან მიმართებაში, ჩვენ გამოვიყენოთ სხვა მდგრად განვითარების კუთხით. თუ ვიყენებთ. ანუ ერთი არის, რომ პოლიტიკა გვაქვს, ანუ რა პოლიტიკას ვახცევ, გეზი გვაქვს, ამას ვაკეთებ. ო, გვინდა რა თქმა უნდა არგუმენტები. მეორე, თუ არ გვაქვს გეზი, ანუ პოლიტიკა არ გვაქვს და ეს არის უმოქმედობა, ესეც პოლიტიკის ქონის ნაწილი არის. ანუ დინებას მივყერით უბრალოდ, ხო, გახსნა რუსეთმა, ჩვენც ავყევით, კი ბატონო ვაკეთებთ, ანუ არაფერი არ გვაქვს. და მესამე არის 180 გრადუსით ამაც საწინააღმდეგო რაღაც ოპერაციებს ვაკეთებ. ეს არის იგივე, რაც ჩვენ წინა ბლოკში ქონდათ, დეოლიგარქიის კანონი, ეს საერთაშორისო სავალუტო ფონდთან დაკავშირებით დაპირისპირება. ანუ ჩემი სათქმელი არის ის, რომ ჩვენ შეიძლება ცუდად მოვიქცეთ, მაგრამ ვიცოდეთ, რომ გამოვიყენეთ რუსეთი და არა პირიქით რუსეთმა გამოგვიყენა ჩვენ. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ჩვენი ისტორიის მანძილზე ხდება ისეთი, რომ ეკონომიკურად, პოლიტიკურად, სოციალურად, კულტურულად ჩვენ რუსეთი გვიყენებს და საბოლოო ჯამში ჩვენ ვართ ბჭყალებში, რომ თქვა, გადაგდებული. პატა, ევროპა მიხვდა, რომ ვერ გამოიყენა რუსეთი, მთელი ევროპა. დიახ. ხო, ანუ ჩვენ როგორ უნდა გამოვიყენოთ რუსეთი? აი ამას უნდა ვიყოს, მე არ ვიცი. თუ არის ეს გამოყენების პოლიტიკა, ანუ ჩვენ ვთქვათ, რომ რუსეთს ვიყენებთ, ანუ წურავთ, მოდი ესე ვთქვათ, რაღაცაზე, იმისათვის, რომ ეს მერე ფუნდამენტურად ჩავასხათ სხვა რაღაცაში. მაგრამ ჩვენ ესე არ ვიქცევით. ანუ ხდება ბიზნესები დამოკიდებული რუსულ, ანუ ჩრდილოეთით ექსპორტთან მიმართებაში, ან იმპორტთან მიმართებაში და საბოლოო ჯამში 10 წლის მერე, 5 წლის მერე, სამ არ ვიცი ჩვენ, როდესაც დგება ეს პრობლემა, შეიძლება ჩემ დროს და თქვენ დროს არ დადგეს, მაგრამ ჩვენი შვილების დროს დადგება. შესაბამისად, ჩემი, ასე ვთქვათ, მიზანი პირველი არის ის, რომ აი ესეთი საკითხები, რომელიც, ასე ვთქვათ, roll forward, ანუ შთამომავლობით გადადის, ჩვენ უნდა გავწყვიტოთ. აი ამ შემთხვევაში ვთქვათ, როდესაც მთავარი ასპირაცია არის, რომ ევროკავშირის წევრი გახდეს საქართველო, ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიიღოს, ვთქვათ, ოქტომბერში, დეკემბერში, ხო, ანუ ამ პერიოდში, და მეორეს მხრივ ვთქვათ, პოზიციონირება ისე, რომ შექმნილ ვითარებაში, როდესაც რუსეთი იზოლირებულია, რაღაცნაირად ერთგვარად მაინც რუსეთის მაშველი რგოლი გავხდეთ. აი ეს რამდენად თავსებადია? აი ეს არის ჩემი კითხვა.
იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში ალბათ შეიძლება მართლაც ეკონომიკური საკითხები და პოლიტიკური საკითხები ხო გავმიჯნოთ ერთმანეთისგან, მაგრამ აი დღეს არსებულ ვითარებაში, როდესაც ასე დაალაგდა რომ ერთ მხარეს მთელი ევროპა საითკენაც დეკლარირებულად ჩვენ გვინდა და მეორე მხარეს რუსეთი, ჩვენ როგორ შეიძლება რომ თქვათ ხიძე გადავიდეთ? კი ბატონო. Ანუ ჩვენთვის იქნებოდა მისაღები ესეთი თამაში რეალურად ჩვენი მთავრობა რო თამაშობდეს. Ანუ იმ კუთხით რომ ევროკავშირმა იცოდეს ის პოლიტიკა, რომელსაც ჩვენი მთავრობა აკეთებს. ზუსტად ამაში არის, რომ ჩვენ არ გვაქვს შეთანხმებული ის პოლიტიკა, რასაც ვაკეთებთ ევროკავშირთან და აქედან გამომდინარე თამაშობთ ხან რუსეთთან, თამაშობთ ხან ევროკავშირთან და შესაბამისად რომელი მხარე იქნება გადაგდებული, ანუ საბოლოო ჯამში რთული არის რომელიც დაჭირდება ასე ვთქვათ იმ პოლიტიკურ გუნდს, რომელიც ახლა ყავს. Თუ სახში გვეყოლება ჩვენ ნიანგი და ნიანგთან მიმართებაში შეიძლება ხორცი ვაჭამოთ, შვიდად იყოს, ბედნიერად იყოს, მაგრამ ვერანაირი დაშვება, ვერანაირი ეკონომიკური გათვლა ვერ გავაკეთებს ჩვენ, როდის შევჭამს ნიანგი. ანუ შეიძლება ხორცი მას მივცეთ, მაგრამ ჩვენი ხორცი მაინც მოუნდეს, ან პირიქით, ხორცი არ მივცეთ, მაინც შევჭამ. დეტექშენები ეგრეთ წოდებული, რომ ჩვენ გავთვალოთ, რომ როდის რა მოხდება, წარმოუდგენელია, როცა ეკონომიკურად მთლიანად ასე ვთქვათ ჩრდილოეთ ამერიკებით მიმბული და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის კიდე აი თქვენ ახსენებდით საინვესტიციო ნაწილში, თუნდაც ისტორიის პარალელები რო გავაკეთოთ, რა შეიძლება ჩვენ ვისწავლოთ? ძალიან მიკვირს ხოლმე, რომ აი ხოცნებაში, ხო, აი თუნდაც თეოლოგიის კანონი იყო, ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით თემა იყო. ანუ ესეა წარმოადგენელი საქართველოს, მათ შორის ბიზნესებსაც აქვს, ჩვენ უცებ მენეჯმენტ კონსალტინგს ვაკეთებთ, ბიზნესს შევდივართ. კომპანიები, საშუალო კომპანია, დიდი კომპანია მოწყობილი არის ისე, რომ ეს პირამიდის მსგავსად, ანუ ერთი ადამიანი არის მართველი. Da, ჩვენი რეკომენდაცია სხვადასხვა თეორიების მიხედვით არის, რომ დელეგირება გავაკეთოთ, მართველობა გავშალოთ და შეიძლება ერთმა ადამიანმა სწრაფად გადაწყვიტოს რაღაცები, მაგრამ როდესაც მიდის გუნდური მართველობა, უფრო პრაგმატიზმი ძალიან დიდია და საბოლოო ჯამში პიცა უფრო დიდი გამოცხება ხო? ყველა დონეზე checks and balances ითხოვთ, ამას ითხოვს 12 პუნქტი. საქართველოში არამხოლოდ თავრობის პრობლემა, ბევრ კომპანიას აქვს პრობლემა, როდესაც ამანაბიც ვერ დგას, ანუ პასუხისგებლობის ნაწილში, როდესაც ადამიანს აქვს პოლიტიკური პასუხისგებლობა, ან ბიზნეს პასუხისგებლობა, მას არ უნდა დებულების გაშვება. უჭირს, ანუ მას უნდა რომ ყველა ყავდეს ასე დაბლოკილი, მის გადაწყვეტილებაზე იყოს დამოკიდებული და შესაბამისად ბევრი ფილოსოფიურად დავიყოთ, ან მათ შორის ფინანსების თეორიაში დავიყოთ, არის ისეთი ასე ელემენტების დანერგვა, რაც შენ გაიძულებს, რომ ესეთი ნაბიჯები არ გადადგა. აქედან გამომდინარე ჩვენ პრობლემა გვაქვს, აი ყველა დონეზე, გულწრფელად რომ გითხრათ, ეხლა თქვენ ყავდეთ ხო ოპოზიციონერ პოზიციას შემო. აი საერთოდ არც მე და შემო ტელევიზორს არ უყურებთ. ანუ უყურებ გულწრფელად რომ გითხრათ, ანუ გულწრფელად რომ გითხრათ, ერთ-ერთი არქია რომელსაც უყურებ BMG-ს, იმიტომ რომ ვიცი, რომ არის საქმიანი თემა. და დღეს ჩვენ გვაქვს მოცემულო ძალიან სამწუხაროდ, გვაქვს მოცემულო, რომ ყავს Y ერთ ხარეს და ყავს UI. და ხალხი არის აბსოლუტურად გაფანტული და არავის არენდობა ამ დისკუსიაში. უღრმესი მადლობა, ამიტომაც ხშირად ფსონს ვაკეთებთ ანალიტიკოსებზე, ექსპერტებზე და ადამიანებზე, ვისაც შეუძლია პოლარიზაციას გასცდეს და ობიექტური ხედვა შეინარჩუნოს. უღრმეს მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, პაატა შურღაიასთან ერთად შევაჯამეთ გადაცემას.